Irakli Gharibashvili დღეს Angela Merkel-ს შეხვდა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბერლინში გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის კანცლერის მიწვევით ჩავიდა. ისინი ერთმანეთს პირისპირ შეხვდნენ, რის შემდეგაც საქართველოსა და გერმანიის დელეგაციების შეხვედრა გაიმართა. განხილვის მთავარი თემა ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერა, ნატოში ინტეგრაცია და ამ კუთხით გერმანიის მხარდაჭერა იყო. შეხვედრის დასრულების შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილმა და კანცლერმა Angela Merkel-მა მედიისთვის განცხადებები გააკეთეს. განსაკუთრებით ვაფასებთ გერმანიის მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისადმი. ასევე ყურადღება გავამახვილეთ ევროკავშირთან ურთიერთობებზე, როგორც ისეთ ჩვენ 27 ივნისს ხელმოწერთ ასოცირების ხელშეკრულებას ყველა მისი კომპონენტით, რითაც თვისებრივად ახალ საფეხურზე გადავდივართ ევროპული ინტეგრაციის პროცესში. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ასოცირების შეთანხმება კიდევ უფრო შეგვიწყობს ხელს დავუბრუნდეთ ერთიან ევროპულ ოჯახს და გავხდეთ მისი სრულფასოვანი წევრი. ჩვენ ძალიან ვაფასებთ, რომ დღევანდელ შეხვედრაზე მივიღეთ ქალბატონი მერკელის მხარდაჭერა ასოცირების შეთანხმების განხორციელების პროცესში, ასევე მივიღეთ მხარდაჭერა, რომ გაღრმავდება ეკონომიკური სავაჭრო ურთიერთობები, რაც ჩვენი ქვეყნის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი არის დანარჩენი ევროპული ქვეყნებისთვის, რომ საქართველოში ბიზნეს გარემო დღითიდღე უმჯობესდება. გერმანიის კანცლერის Angela Merkel-ის განცხადებით, ნატოს წევრი ქვეყნები უელსის სამიზე ხაზს გაუსვამენ იმას, რომ საქართველო კარგი პარტნიორია. როგორც მერკელმა საქართველოს პრემიერთან შეხვედრის შემდეგ გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე თქვა, ამის გამოსახატად მეპის გარდა სხვა შესაძლებლობებიც არსებობს. მაპის საკითხი ნატოს შემდეგი სამიტის თემა არ იქნება, მაგრამ ჩვენ ვხედავთ იმ პროგრესს, რაც არის საქართველოში. ასევე ვხედავთ საქართველოს ძალისხმევას მაგალითად ავღანეთში. ამიტომ ნატოს შემდეგი სამიტისთვის ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ, როგორ უნდა გავუსვათ ხაზი იმას, რომ საქართველო არის კარგი პარტნიორი და მე ვფიქრობ, რომ მაპის გარდა სხვა შესაძლებლობებიც არსებობს ამის გამოსახატად. არ მგონია, რომ ნატოს რამე გადაწყვეტილებას რუსეთი მიიღებს, როგორც მწვანე შუქს დამატებითი აგრესიისთვის. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს რუსეთთან ურთიერთობის უფრო ინტენსიური ნორმალიზაცია მხარდაჭერის ღირსია. ერთობლივ პრესკონფერენციაზე საქართველოს პრემიერმა რუსეთთან ურთიერთობაზეც ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, საქართველო ქმნის საინტერესო მაგალითს რეგიონში, რადგან არის ქვეყანა, რომელსაც სურს გახდეს ევროკავშირის წევრი, თუმცა ამავდროულად ინარჩუნებს და აგრძელებს კონსტრუქციულ პოლიტიკას რუსეთთან. ღარიბაშვილი აცხადებს, რომ ახალი ხელისუფლების პოლიტიკა მაჩვენა, რომ საქართველოს კონსტრუქციული და პროგნოზირებადი მთავრობა ჰყავს. ჩვენი ხელისუფლების დროს ორი წლის წინ, მას შემდეგ რაც საპარლამენტო არჩევნებში გავიმარჯვეთ, ძალიან ბევრი ნაბიჯი გადავდგით, კონსტრუქციული ნაბიჯი, რამაც რეალური შედეგი გამოიღო და ამ კონსტრუქციულმა პოლიტიკამ აჩვენა, რომ საქართველოს ყავს კონსტრუქციული, პროგნოზირებადი და სტაბილური მთავრობა, რომელსაც სურს ურთიერთობის ნორმალიზება მის მეზობელ სახელმწიფოებთან და განსაკუთრებით რუსეთთან. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი მთავრობა არის აბსოლუტურად მოტივირებული და თანამიმდევრული და პროგნოზირებადი და ჩვენ ვეკიდებით პასუხისგებლობის ჩვენს ვალდებულებებს. რაც შეეხება ჩვენს ასევე მისწრაფებას ევროკავშირისკენ, ჩვენ ასევე ვაწესებთ მაგალითს, ჩვენ ვქმნით მაგალითს, რომ საქართველო შეიძლება იყოს ადგილი, სადაც ქვეყანა, რომელსაც სურს გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა, რომელიც ერთვეში მოაწერს ხელს ავსტრიების ხელშეკრულებას და ამავდროულად ის ინარჩუნებს და აგრძელებს კონსტრუქციულ პოლიტიკას რუსეთთან. და ეს არის ადეკვატურად შეფასებული ორივე მხარის მხრიდან. ასე რომ ვფიქრობ, რომ ეს საქართველო ქმნის საინტერესო მაგალითს დანარჩენი ქვეყნებისთვის რეგიონში. რაც შეეხება უკრაინისადმი რჩევას, ჩემი რჩევა იქნებოდა, რომ ძალიან მალე დაიწყოს კონსტრუქციული დიალოგი. ბერლინში გამართულ შეხვედრებზე საქართველო-გერმანიის ეკონომიკური თანამშრომლობის პერსპექტივებზეც ისაუბრეს. დღესვე პრემიერ-მინისტრმა გერმანელ ბიზნესმენებს საქართველოში არსებული ბიზნეს გარემო გააცნო. ქართულ-გერმანული ბიზნეს ფორუმი საინვესტიციო სააგენტოს მიერ არის ორგანიზებული და მას გერმანული ბიზნეს სექტორის 100-მდე წარმომადგენელი დაესწრო.